ანუ საქართველოს მიწას ყიდიან ძალიან დიდი ზომის უზარმაზარ ქონებას. ყიდიან არაბებზე. და მე ვკითხულობ, ჩემ ქვეყანაში რო არაბებზე 6 მილიარდით შემოყავთ და აქ რაღაც ქალაქებს ყიდიან მათზე, საფრთხე ხო არ არის? ამ ქვეყანაში რატომ იყიდიან ისე რომ არ მაგებინებენ რა ხდება? ამ კითხვას ვსვავ და მე რა მაინტერესებს? ოცნების მხარე კითხვას რატო არ ასვავს? ოცნების ამორჩევლები. შენ არ გიჩნდება კითხვები? შენ რა დარწმუნებული ხარ უცებ რა გადამიწყვიტე აქ რომ შეგიძლია მშვიდად იყავით ხალხო ყველაფერი კარგად არის? საიდან არის შენში ეს სიმშვიდე როცა გაურკვევლობა ამ 6 მილიარდის გამოცდილება ინვესტიცია უარყოფითი. რაში მიდის? სიმშვიდე საიდან არის, იცი? დაუშვათ ჩემნაირად არ გჯერა, დაუშვათ. შენ ხო იმას მეუბნები სინამდვილეში, რომ არც შენ იცი კონკრეტული პირობები ამ პროექტის. არც მე ვიცი, არც არავინ არ იცის მთავრობის გარდა. რატომღაც არ გვისაჯაროებენ 6 მილიარდის რაღაცას რო ყიდიან ქვეყანაში არაბებს. მე რო ვიძახი რომ არ ვენდობი ამ მთავრობას, არ ვიცი ესენი რას იკადრებენ, არა ვარ დარწმუნებული რომ ესენი 6 მილიარდის სანაცვლოდ ქვეყნის ინტერესებს არ გაყიდიან და პასუხებს ვითხოვ. თან აი შენ ჩემთან ერთად რატო არ ითხოვ? მოდი მე რატომ მეკითხები რომ პასუხი არ ითხოვ? ეკითხვა მთავრობის მოქმედება რო უნდა გადაამოწმო, კონტროლქვეშ რო უნდა იყოს. რა ვიცი კაცო, აბა რა ფუნქცია აქვს ოპოზიციურ პარტიას? კონსერვატორები საქართველოსთვის.